ხალმები გაგვეცანი. გამარჯობა, ელენე ადამია. ელენე, რამდენი წლის ხარ? 11. და სად სწავლობ? სკოლა გიმნაზიაში. სახში დედიკოს ეხმარები? კი. რა შეება მითხარ? საჭმლის გაკეთებაში. მოდი, რომ საჭმელს აკეთებ კარგად. ყველას. ყველას? და შენ თუ რა გიყვარს მითხარი, აბა? კონკრეტულად ვერ ვიტყვი. რომელი საგანი გიყვარს? მათემატიკა. მათემატიკა. ელენე, ვიგინდა რომ გამოხვიდე? ბიზნესვუმენ. და რა არის შენი ჰობი? ჩემი ჰობია ხატვა და სიმღერა. თავისუფალ დროს რას აკეთებ? ხატავ. ფესტივალზე პირველად ხარ? დიახ. მე ხარ ინტერვიუ? არა. ძალიან დიდი მადლობა და წარმატებებს გისურვებ ფესტივალზე. Sigwarule sajdili rotsa thana